გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობს დამასკოში ეროვნული უსაფრთხოების შენობაზე ტერაქტ სირიის თავდაცვის მინისტრი და მისი მოადგილე ემსხვერპლა. დაღუპულთა შორისაა სირიის პრეზიდენტი სიძე. ძიმედ დაშავდნენ სხვა მაღალჩინოსნებიც, მათ შორის შინაგან საქმეთა მინისტრი და ეროვნული უსაფრთხოების ხელმძღვანელი. დაღუპულთა და დაშავებულთა ზუსტი რაოდენობა ამ დროისთვის უცნობია. წინასწარი ინფორმაციით ტერაქტის სახელმწიფო დაცვის წევრმა განახორციელა. აფეთქების მომენტში შენობაში ძალოვანი უწყებების ხელმძღვანელების სხდომა მიმდინარეობდა. Kairos უშიშროების საბჭოზე ხვალ ასადის რეჟიმის წინააღმდეგ სანქციების გამკაცრებასთან დაკავშირებით რეზოლუციის პროექტს კენჭი უნდა უყარონ. საერთაშორისო საზოგადოება ბოლო წუთამდე ცდილობს განსხვავებული პოზიციის მქონე რუსეთსა და ჩინეთზე ზეწოლა მოახდინოს. ოფიციალური მოსკოვი რეზოლუციის პროექტს სირიის კონფლიქტში საერთაშორისო ინტერვენციის ჩარევის მცდელობა დაფასებს და ვეტოს უფლების გამოყენებას აპირებს. უშიშროების საბჭო ასევე რეზოლუციის რუსულ პროექტსაც განიხილავს, რომელიც სირიაში გაეროს სამშვიდობო მისიის მანდატის 3-თვით გახანგრძლივებას ითვალისწინებს. კაცობრიობის წინაშე ჩადენილი დანაშაულში ეჭვმიტანილი უნგრეთში დააკავეს. ბუდაპეშტის პროკურატურის განცხადებით 97 წლის ლაზლო ჩისიკ ჩატარს ნაცისტებთან თანამშრომლობაში ედება ბრალი. გამოძიების ვარაუდით ჩატარმა მეორე მსოფლიო ომის დროს 16000 ებრაელი საკონცენტრაციო ბანაკებში მოათავსა. 1958 წელს მას სასამართლომ სასიკვდილო განაჩენი გამოუტანა, თუმცა ჩატარმა კანადაში გაქცევა მოახერხა. 50-იანი წლების ბოლოს ეჭვმიტანილი უნგრეთში დაბრუნდა და დღემდე ბუდაპეშტში ცხოვრობდა. მორიგი აფეთქება ავღანეთში, ქვეყნის ჩრდილოეთში, ზუსტად იმ პროვინციაში, სადაც გასულ შაბათს ავღანელი დეპუტატი ხან სამაგი ქალიშვილის ქორწილში მოკლეს თალიბებმა საწვავთა და სხვა პროდუქტებით დატვირთული ნატოს კუთვნილი 22 სატვირთო მანქანა გაანადგურეს. დაჭრილია 1 ადამიანი, პოლიციამ 10 ეჭვმიტანილი დააკავა, რომლებიც ეგრეთ წოდებული მაგნიტური ბომბების სატვირთოზე მიმაგრებას ცდილობდნენ. კამბოჯამ და ტაილანდმა სადავო ტერიტორიებიდან ჯარები გაიყვანეს პრიაი ვიჰირის რეგიონში მდებარე მე-11 საუკუნის ტაძარი და მიმდებარე ტერიტორია დემილიტარიზებულ ზონად გამოცხადდა. კაიროს მსოფლიო მემკვიდრეობის ძეგლთა სიაში შესული ტაძარი ორ ქვეყანას შორის მრავალი წელია დავის საგანს წარმოადგენს. ბოლო 4 წელიწადში მომხდარ შეტაკებებს ათეულობით ადამიანი ემსხვერპლა. ჯარების გაყვანას ადგილობრივი მოსახლეობა და ბერები მიესალმებიან. ჩინეთში წყალდიდობამ 7 მილიონზე მეტი ადამიანი დააზარალა. რამდენიმე დღიანმა გადაუღებელმა წვიმამ ქვეყნის ცენტრალურ აღმოსავლეთ და სამხრეთ-დასავლეთ ნაწილში წყალდიდობა და მეწყერი გამოიწვია. განადგურებულია ასობით საცხოვრებელი სახლი, ათასობით ადამიანი კი დროებით თავშესაფარშია გადაყვანილი. მოსახლეობის დიდ ნაწილს ელექტროენერგია არ მიეწოდება. მეტეოროლოგიური პროგნოზით სამხრეთ ნაწილში 3 დღეში გამოიტარებს.